დეკემბერიადა ბუტკარმა ბუნებაში მუშაობა დაასრულა. წერები გაზაფხულამდე სკაში იზამთრებენ. დრო და დრო თბილამინდებში ფუტკრების კიდან ახლო მანძილზე გამოდიან. გაზაფხულიდან კი, როდესაც ჰაერის ტემპერატურა 10 გრადუსამდე გათბება, წერები ბუნებაში მუშაობას სრული დატვირთვით შეუდგებიან. 35 ოჯახს სოფელ ადიგენში ადგილობრივი ვლადიმერ ინასარიძეულის. 47 ძირი ფუტკარი კი ჩორჩანსა და უტყისუბანში ყავს გადანაწილებული. ეს განაწილება გავაკეთე იმიტომ, რომ ადგილზე ბაზა, საკვები ბაზა ძალიან შემცირდა. თითქმის სავარგულების 80% დაუმუშავებელია სოფელში და ძირითადად არის საძოვრები გახდა, ამიტომ ბაზამაც, საკვები ბაზაც ნაკლებია. რუსთავის ქიმიური ბოჭკოს ქარხნის დახურვის შემდეგ პროფესიით შრომით ეკონომისტმა ვლადიმერ ინასარიძემ ადიგენს მიაშურა და სასოფლო სამეურნეო საქმიანობაში ჩართვა გადაწყვიტა. მიზნად ფუტკრის მოვლა პატრონობა დაისახა. ამისთვის მეფუტკრეობის კურსები გაიარა, რომლის დასრულების შემდეგაც ძმასთან ერთად ფუტკრის 20 ოჯახი შეიძინა. დღეისათვის ფერმერი 80-მდე ოჯახს მარტოულის და ამბობს, რომ ეკოლოგიურად სუფთა მაღალი ხარისხის თაფლს აწარმოებს. მიაჩნია, რომ მეფუტკრეობა სოფლის მეურნეობის სხვა დარგთან შედარებით მარტივია. გარდა ამისა, ფუტკართან მუშაობის პროცესი საინტერესოა. ხო, მეფუტკრეობას ახლა ყველა ვერ სწავლობს, რა თქმა უნდა, და ყველა ვერ უძლებს იმ ფუტკრის კბენას და იმას. ამიტომ თვითონ პიროვნულადაც უნდა იყო მომზადებული იმისთვის, რომ მეფუტკრე გახდე. თორე ყველას არ შეუძლია მეფუტკრე რო გახდეს. თუ კი ფუტკართან დაიწყებ მუშაობას, დაავადდები ამ ფუტკრის სიყვარულით და ალბათ სანამ ცოცხალი ხარ ადამიანი, ვეღარც მოიშლი. ფერმერს საქმიანობაში მნიშვნელოვან დახმარებას მეუღლე უწევს. დალი კოზმანიშვილი ამბობს, რომ თეორიულად ფუტკრის შესახებ თითქმის ყველაფერი იცის, თუმცა იგი მეფუტკრეს მხოლოდ თაფლის დაწურვასა და რეალიზაციაში ეხმარება. დიასახლისი ფიქრობს, რომ მომხმარებელთან კომუნიკაცია მამაკაცთან შედარებით ქალს უფრო მეტად ეხრხება. ოჯახში ცოლქმარი თუ გინდა ნებისმიერ ბიზნესში ხარში მდგომი ყველა გჭირდება და საერთოდ მომწონს ჯერ ისედაც რაღაც კეთილშობილი საქმე და მომწონს მაგ მხრივად. აი ესედაც საოჯახო ბიზნესია, მაგიტომ უფრო მომწონს, იმიტომ ჩვენ ოჯახზე ვართ დამოკიდებული და ღმერთზე. ვლადიმერ ინასარიძე ძირითადად თაფლს, დინდგელსა და სანთელს აწარმოებს. ფუტკრის რძის მოპოვებაზე არ ზრუნავს, რადგან ამბობს, რომ რთული მოსაპოვებელია და შენახვის პირობებიც სპეციფიურია. მიღებული პროდუქტიდან მხოლოდ თაფლსა და დინდგელს ყიდის. პროდუქტთან ერთად ფერმერი ფუტკრის ოჯახების რეალიზაციასაც ახდენს. ერთის კი ღირებულება 200-300 ლარის ფარგლებში მერყეობს. ფერმერი კარგი ბუნებრივი პირობების შემთხვევაში დაახლოებით ტონა ნახევარ თაფლს სწურავს. ამბობს, რომ თანხა ძირითადად ფიჭის დაბეჭდვაში, სკების დამზადებასა და მედიკამენტების შეძენაში ეხარჯება, თუმცა ცუდი წლის შემთხვევაშიც კი მოსავალი დანახარჯს მაინც აღემატება. ხარჯი როგორ გითხრათ, ახლა დაანგარიშებული როგორ გითხრათ, სიმართლე არ აქვს, მაგრამ შემოსავლიდან ერთი 30%, 40% ხარჯი მიდის. მითუმეტეს, როცა მე ახლა ამ სამადგილზე მყავს, უკვე ტრანსპორტირებას მეტი ხარჯი მიაქვს, ემატება რა თქმა უნდა ტრანსპორტის ხარჯები. ხო, ძირითადად მაინც შემოსავალი ჭარბობს. ფერმერმა ეზოში საკუთარი ხელით ააშენა თაბლის დასაწური ოთახი. იგი ამბობს, რომ საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი ინფრასტრუქტურა არ აქვს, რადგან რეალიზების პრობლემა ამ ეტაპზე ამის საშუალებას არ აძლევს. ასევე საკუთარი ხელით დაამზადა სანთლის გადასადნობი მოწყობილობა. დაწუნებულ ჩარჩოებს რკინის ჭურჭელში აწყობს და სანთელს ბევრად მარტივად იღებს, რომელსაც შემდეგ ისევ ფიჭის დასაბეჭდად იყენებს. ქერმეტულად ამის ეხურება თავი. და ორთხლის შედეგად წყალი როდუს, ორთხლის შედეგად ის ლღვება, თნება და აქ გამოდის. აქ ჭურჭელს, წყლიან ჭურჭელს ვათავსებ და იმაში ჩაედინება სანთელი. ეს თქვენი გამოგონება? ხო, ეს მე თვითონ, ხო, რა თქმა უნდა, ახლა მე ჩემით გავაკეთე, ეს მე მოვიფიქრე ესა და გავაკეთე და ესეთნაირად უფრო გაიოლებულია ჩემი შრომა ამით. საქართველოს მეფუტკრეთა კავშირმა ვლადიმერ ინასარიძეს 10 წლის წინ დამსახურებული მეფუტკრის წოდება მიანიჭა. დღეისათვის მას, როგორც პროფესიონალს, შეუძლია 500-მდე ფუტკრის ოჯახს მოუაროს. თუმცა იმის გამო, რომ მიღებული პროდუქტის რეალიზებას ვერ შეძლებს, ფუტკრის გამრავლებას ამ ეტაპზე არ ფიქრობს. ამბობს, რომ მეფუტკრეებს საქმიანობის გაფართოებისთვის მოტივაცია არ აქვთ. თავარია, რა თქმა უნდა, მოტივაცია ქონდეს მეფუტკრეს. მოტივაცია რაში გამოიხატება, რომ რეალიზაციის პრობლემა გადაგვიწყდება. მეფუტკრემ უნდა იმუშაოს ფუტკარში, აწარმოოს პროდუქცია. და გამოჩნდება ვინმე ბიზნესმენი დაინტერესებული, რომ მოვიდეს ჩვენთან. პროდუქცია წაიღოს და ჩვენ ჩვენ საქმეს მივხედოთ.
მეფუტკრე დღეისათვის თაფლს ძირითადად დაბას თუმანში, თბილისსა და რუსთავში ოჯახებში ყიდის. რეალიზაციის პრობლემის მოგვარებაში დიდი მედებს კოოპერატივზე ამყარებს, რომელიც ორი თვის წინ ჩამოაყალიბა. მაში ხუთი სოფლიდან ექვსი მეფუტკრეა გაწევრიანებული. ფერმერის თქმით, კოოპერატივი თბილისში შესაბამისი ლაბორატორიისგან საერთაშორისო სერტიფიკატის მიღებას შეეცდება, რის შემდეგაც ფიქრობს, რომ თაფლის რეალიზება აღარ გაუჭირდება. მომავალი არის მაინც კოოპერატივების სოფლის მეურნეობის განვითარება, მაგალითად ევროპამ დაიწყო 19 საუკუნეში კოოპერატივების შექმნით და დღესაც ის კოოპერატივები წარმართავენ ძირითად სოფლის მეურნეობის დარგს. და ასევე თივი პერსპექტივა დაისახა ჩვენთანაც, ახლა სერტიფიკატს როცა მოვიპოვებ ჩვენ, და ცნობილია რომ მესხური თაფლი განთქმულია თავისი ხარისხობრივი მაჩვენებლებით. და მე როგორც ფიქრობთ, ჩვენ კოოპერატივის წევრები გადაგვიწყდება ეს რეალიზაციის საქმე აქედან გამომდინარე. რეალიზაციის პრობლემის მოგვარების შემდეგ ვლადიმერ ინასარიძე ფუტკრის ოჯახების გამრავლებასა და იმ ტერიტორიების ათვისებას გეგმავს, სადაც საკვები ბაზა დიდია. ასეთია ფერსათის მთა და გოდერძის უღელტეხილის მიმდებარე ტერიტორია. მიაჩნია, რომ მეფუტკრე პარალელურად სხვა საქმით დაკავებული არ უნდა იყოს. იმ შემთხვევაში, თუ ფერმერი იმაზე არ ფიქრობს, პროდუქტი გაიყიდება თუ არა, იგი მთელ დროს ფუტკრის მოვლა პატრონობას დაუთმობს და საუკეთესო შედეგის მიღწევაც შესაძლებელი გახდება. მით უფრო როდესაც მესხეთში ბუნებრივი პირობები იმის საშუალებას იძლევა, რომ ფერმერებმა მაღალი ხარისხის ეკოლოგიურად სუფთა თაფლი აწარმოონ.